სტროლების დაფინანსებაში მხილებული ქართული ოცნება დეზინფორმაციას ბრძოლას უცხადებს და ახალ რეგულაციებს აანონსებს. თარგმანში დაკარგული ოცნება, რას ვერ კითხულობს ივანიშვილის გუნდი ამერიკის ხელისუფლების გზავნილებში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ამ წუთებში პანდების სიმრავლეა ქართული ოცნების ოფისთან. იმ შენობასთან, საიდანაც იმართებოდნენ ტროლები და საიდანაც ფინანსდებოდა მოსახლეობის ფსიქოლოგიური ტერორი. როსტომ მეფის სასახლესთან მოძრაობა შეცვალეს წევრები სწორედ პანდის ნიღბებით მივიდნენ და ამ ფორმით გააპროტესტეს ივანიშვილის გუნდის შეტევა საკუთარი მოქალაქეების ფსიქიკის წინააღმდეგ. ნათია ტრაპაიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში შემთხვევის ადგილიდან. ნათია, რას ითხოვენ აქციაზე მოსული პანდები? თავდაპირველად გაჩვენებთ კადრს, რა ხდება ახლა ქართული ოცნების ოფისთან. ანაშვიდის შემდეგ აქ უკვე პანდები არიან მობილიზებულები ტერიტორიაზე. ხედავთ, ახალგაზრდებს აქვთ პანდების ნიღბები და ასევე ტრანსპარანტები. ეკაუნთი ხომ არ გაგვეტეხა? ეკაუნთი ხომ არ გავტეხოთ, ერთ-ერთი არის ასეთი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ უშუალოდ პანდებს, რომლებიც არიან მოსულები ქართული ოცნების ოფისთან და გავიგოთ რა არის მათი აქ მოსვლის მიზანი, მთავარი მიზანი. დავიწყოთ თქვენგან, რატომ მოხდით, რა არის გზავნილი ქართული ოცნებისთვის? როგორც რამოდენიმე დღის წინ გაჟღერდა, ეს ტროლების ქარხანა ქართლის უკან იდგა პანდების ჯგუფი და ჩვენ მოვედით იმიტომ, რომ გავაპროტესტოთ ეს, რომელიც არის ქვეყნისთვის ძალიან საშიში, რადგან ისინი აჭერენ არასწორი ინფორმაცია საზოგადოებას, რაც რთულია, ძალიან ცუდია როგორც ევროპისთვის, ასევე ამერიკისთვის ინფორმაცია. დიდი მადლობა. ასევე არიან ახალგაზრდები, რომლებსაც არ აქვთ პანდის ნიღაბი, თქვენ პანდის ნიღბის გარეშე ხართ მოსული, თუმცა რა არის გზავნილი, რომელსაც უტოვებთ ქართულ ოცნებას? ჩვენი გზავნილი არის იგივე, რაც დასავლეთის გზავნილი იყო, რომ უნდა მოეშვან რუსული პროპაგანდის გავრცელება საქართველოში. საქართველო არ იქნება რუსული გუბერნია. ამაში უკვე ცალსახად დავრწმუნდით, რომ დასავლეთსაც აქვს ინტერესი ჩვენში. ეს იყო მკაცრი გაფრთხილება ქართული ოცნების მიმართ. ჩვენც აქ შესაბამისად ვაძლევთ გაფრთხილებას ქართულ ოცნებას, რომ მოეშვან მტრის ხმის გამხმოვანებელი ქარხნების აშენებას. ეს იყო ერთადერთი ქარხანა, რაც ბიძინამ ააშენა და ისიც დაუხურეს და ხვდებით უკვე ვინ რისი გამკეთებელია და რას ემსახურება. მადლობა. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იყო ერთადერთი ქარხანა და ამით ამოიწურა პრობლემა, რომელიც ტროლებთან დაკავშირებით იყო? არა, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა გაგრძელდება და შექმნიან აუცილებლად, მაგრამ საერთაშორისო საზოგადოების პასუხი ამ ყველაფერზე იყო ცალსახა, რომ საქართველო არ იქნება რუსულ ორბიტაზე, საქართველო უპირობოდ უნდა იყოს ევროპული და ევროატლანტიკური სივრცის ღირსეული წევრი. ჩვენ ამის გამხმოვანებლები ვართ და არანაირად არ შევეგუებით რუსულ პოლიტიკას საქართველოში. დიდი მადლობა. ეს იყო იმ ახალგაზრდების კომენტარები, რომლებიც ამ დროისთვის, როგორც უკვე გითხარით, არიან ქართული ოცნების ოფისთან მოსულები, პანდების ნიღბები და რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ისინი აპირებენ, რომ ეს ნიღბები დაუტოვონ ქართული აქვთ საჩუქარი, ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის არის ეს. Facebook-მა ყველა პანდა გაუქრო, Facebook-იდან ბატონ ბიძინას და ეხა მივალთ და ქართული ოცნების ოფისში დაუტოვებთ ამ სათამაშო პანდას. შეუძლია მე მოვიდეს, ჩაეხუტოს და მშვიდად დაეძინოს ეს დარჩენილი მისი დღეები, რაც აქვს ხელისუფლებაში, რაც დარჩა რა. მადლობა და ეხა ალბათ უკვე მოძრაობა შეცვალეს წარმომადგენლები ქართული ოცნების ცენტრალურ შესასვლელთან მივლენ და დატოვებენ იმ საჩუქარს, რომელიც მოუტანეს მართველი პარტიის წარმომადგენლებს, როგორც ნიშაელოდი ესეთ სიმრავლეს პანდების ესეთი წარმოგედგინა, რომ იქნებოდა ამდენი პანდა დედაქალაქში იქნებოდა. უნდა ითქვას, რომ პანდები არა მხოლოდ ვირტუალურ სამყაროში, რეალურ ცხოვრებაშიც საკმაოდ იშვიათობას წარმოადგენს. ნათია ტრაპაიძე გვერდებოდა ქართული ოცნების ოფისიდან, სადაც როგორც ხედავთ, კლავაც არის პანდების სიმრავლე და მოძრაობა შეცვალეს წევრები, სხვადასხვა საპროტესტო შინაარსის პლაკატებით, ბანერებით მისულები არიან მართველი პარტიის ოფისთან და აპროტესტებენ იმას, რომ სწორედ აი ამ შენობიდან ხდებოდა მოსახლეობის ფსიქოლოგიური ტერორი, იმართებოდნენ ტროლები, ფინანსდებოდნენ სხვადასხვა
და ჩვენ შევარ იმას ვიდეოს რა ქვია. დაუტოვოთ. თქვენ როგორც ხედავთ ახლა მოძრაობა შეცვალეს წარმომადგენლებს სურთ რომ საჩუქარი რომელიც მათ მოუტანეს მართველი პარტიის წარმომადგენლებს და უშუალოდ პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილს გადასცენ დაცვას, ქართული ოცნების ოფისის დაცვას, იმისთვის რომ საჩუქარი მივიდეს ადრესატამდე, თუმცა პარტიის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი არ იბარებს იმ საჩუქარს, რომელიც მოიტანეს ერეკლე მეფის მოედანზე ახალგაზრდებმა. დაცვის სამსახურის განმარტება იყო, რომ შეუძლიათ საჩუქარი დატოვონ კართან და შემდეგ ვინმე აიღებს. პანდები რჩებიან ქართული ოცნების ოფისთან. ალბათ გესმით კიდეც ჯგუფ პანდას ერთ-ერთი სიმღერა აქვს ჩართული ქართული ოცნების ოფისთან. ტერიტორიაზე არიან საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებიც, თუმცა ისინი უბრალოდ იცავენ საზოგადოებრივ წესრიგს. რას აპირებთ თქვენ როგორც ჩანს არ იტოვებს გარეთ დაუტოვებ და მოვლენ და დაიტოვებენ, იმიტომ რომ გააუქმეს საერთოდ, ხო? ბატონ ბიძინას დიდი მადლობა მინდა მოუხადო, იმიტომ რომ 100 ქარხანა დაგვიდა და 400 ტროლ ქარხანა გააკეთა. წარმოიდგინეთ ესეთი დაპირება არავის შეუსრულებია და პანდა მოუყვანეთ და ზევით დავაგდეთ და წაიყვანენ ალბათ სახლში, იმიტომ რომ შიგნით არ შეგვეყვანენ ეს. მადლობა. რას აპირებთ? ანუ პანდა რჩება შესასვლელ კართან. ჩვენ ხო, ანუ დაუტოვეთ პანდა, დაუტოვეთ ბიძინა ივანიშვილს ის პანდები გაექცა, რომელიც აქამდე ყავდა და ახლა დაუტოვეთ, რომ ამ პანდას ჩაეხუტონ ეს ადამიანები, იმიტომ რომ გაექცათ დანარჩენი პანდები და სხვადასხვა სხვა რამეებსაც დაუტოვებთ. აქ მოვამარაგებთ ხოლმე, რომ არ მოიწყინონ პანდის გარეშე, მოვამარაგებთ ხოლმე სხვადასხვა ატრიბუტიკით. პანდას რაც შეეხება. დიდი მადლობა. ასეთი იყო აქცია პერფორმანსი ქართული ოცნების ოფისთან, რომელიც ამჯერად უკვე მოძრაობა შეცვალეს წარმომადგენლებს ჰქონდათ. პანდების ნიღბებით მოსულმა ახალგაზრდებმა სათამაშო პანდა ქართული ოცნების შესასვლელ კართან დატოვეს. ათია, როგორც ნახეთ, პანდა არ აღმოჩნდა სასურველი სათამაშო ქართული ოცნებისთვის და ამ სათამაშოზე მართველ პარტიაში თქვეს უარი. მანამდე კი ქართული ოცნების ოფისთან ტროლების პანაშვიდი გადაიხადეს, იქ მოძრაობას სირცხვილიას წევრები მივიდნენ, სამგლოვიარო გვირგვინები მიიტანეს და მართველი პარტიის წევრებს მათი ვირტუალური მხარდამჭერების ვირტუალური გარდაცვალება მიუსამძიმრეს. სამოქალაქო აქტივისტებმა ყვავილები იმ შენობის შესასვლელთან დატოვეს, საიდანაც თვეების განმავლობაში ფინანსდებოდნენ და იმართებოდნენ ყალბი ახალი ამბების საამქროები და შავი პიარ ფაბრიკები. როგორც ეს ტროლ ქარხანა დასამარდა ქართული საზოგადოების მიერ საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებით ამ შემთხვევაში ისე დასამარდება ეს ქართული ოცნება, იმიტომ რომ როგორც ეს ტროლ ქარხანები იყო დაფუძნებული სიძულზე, ზიზღზე, ანტიდასალურ ნარატივზე, ისევე იყო დაფუძნებული ქართული ოცნების მთლიანი პოლიტიკა და ეს ხელისუფლება და ეს რეჟიმი. პანაშვიდი ეძღვნება ქართული ოცნების მიერ დაფინანსებულ ანტიდასავლური პროპაგანდის მსახურ ტროლბოტურ გვერდებს, რომლებიც წლების მანძილზე ეწეოდნენ უდანაშაულ ადამიანების კრედიტაციას, აგინებდნენ ვაჟა გაფრინდაშვილს, აშავებდნენ აქციის მონაწილეებს და Facebook-მა აღმოაჩინა თავისი ალგორითმით და მასიური რეპორტინგით, რომ ეს ადამიანები არიან fake account-ებს ამოფარებულები და აი ესე უბრალოდ ერთ დილას გაუქმდა ყველა გვერდი და ჩვენი სამგლოვიარო პროცესიაც მათ ხსოვნას ეძღვნება დღეს. ეს ხარდამჭერები რეალურად ემსახურებოდნენ ტრულ პოლიტიკას, რუსულ პოლიტიკას ახორციელებდნენ. Facebook-მა ეს გვერდები დაბლოკა და ეს ნიშნავს იმას, რომ დღეიდან უფრო ცოტა და ცოტა მხარდაჭერ ტროლი რჩება ხელისუფლებას, მილევად რეჟიმში იმყოფება ეს ხელისუფლება. ჩვენი დღევანდელი აქცია პერფორმანსის მთავარი მიზანი არის ის, რომ დავცინოთ ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ისინი ძალიან ცუდ დღეში არიან ახლა, რადგან მოსulis დღიდან ხელისუფლებაში მათი ხელისუფლება დგას ტროლების და ბოტების კისერზე, იმიტომ რომ ისინი ავრცელებენ, ნერგავენ ქვეყანაში მოსახლეობაში სიძულვილს, აგრესიას, რაც არის სრულად რუსული პრაქტიკა, ბიზნესმენებმა გადმოაკოპირა ეს ჩვენ ქვეყანაში.
კიდევ ერთი გაფრთხილება სტრატეგიული პარტნიორისგან ამჯერად ქართული ოცნების ხელისუფლებას სახელმწიფო დეპარტამენტმა მოუწოდა დაიცვას დემოკრატიული პრინციპები, გაათავისუფლოს პროკურატურა პოლიტიკური ზეგავლენისგან და უზრუნველყოს ქვეყანაში კანონის უზენაესობა. მოკლე გზავნილებით დატვირთულ განცხადებაში ქართული ოცნების გუნდი მხოლოდ იმ ნაწილს კითხულობს, სადაც მართლმსაჯულების რეფორმაზეა საუბარი, მაგრამ ოპოზიცია ტექსტში ღია მინიშნებებს და კრიტიკასაც ხედავს. ნათია გოგსაძე განაგრძობს თემაზე საუბარს მთავარის პირდაპირ ეთერში. ნათია, ვინ რა გაიგო და დაინახა ამ განცხადებიდან? ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელსაც დღეს ჩვენ ვსვამდით, ისე როგორც ქართული ოცნების, ასევე ოპოზიციის წევრებთან რას ხედავენ და რა მიაჩნიათ მთავარ პრობლემად იმ განცხადებიდან, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მისამართით გამოაქვეყნა, რომელიც იწყება თავდაპირველად მართლმსაჯულების მეოთხე ტალღასთან მიმართებაში შეფასებით. როგორც გიგი უგულავა ამბობს, ეს შეფასება ეხება არა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნას, არამედ მართლმსაჯულების რეფორმის იმ ტალღას, რომელიც გაცილებით უფრო ასე ვთქვათ ნაკლებად პრობლემატურ საკითხებს ეხებოდა. აქედან გამომდინარე, მისთვის სრულიად გაუგებარია ოცნების ლიდერების ზეიმი იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ამბობენ, რომ შეერთებულმა შტატებმა მოიწონა მათი მართლმსაჯულების რეფორმები და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს უზენაეს სასამართლოში. რაც შეეხება ოპოზიციის სხვა წევრებს, ისინი აცხადებენ, რომ აპირებენ თავად გააგზავნონ წერილი ვაშინგტონში, სახელმწიფო დეპარტამენტში და ასევე მოითხოვონ ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილის ანგარიშების დაბლოკვა მოხდეს და დაყადაღება უცხოურ კომპანიაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული ოცნების ლიდერს ნაკლებად ესმის ის დიპლომატიური ენა და განცხადებების სიმწვავე, რომელსაც ოფიციალური თბილისი ვაშინგტონიდან იღებს. ამერიკის მთავრობის პოზიცია უზენაეს სასამართლოსთან, კლანთან დაკავშირებით და იმ მარაზვთან დაკავშირებით, რაც უზენაეს სასამართლოში ჩაიდინა ივანიშვილმა, ამასთან დაკავშირებით საერთოდ ევროკავშირის მისიასთან ერთად კრეტრად ნეგატიური, ვიტყოდი არადიპლომატიური განცხადება თავის დროზე 2 კვირის წინ გააკეთა. ამიტომ ის რაღაცა კრავის თვალებით ღაღადი ბატონი კობახიძის, რომ თურმე სასამართლო რეფორმა არის და კარგად შეფასებული, არის უბრალოდ ნაცრის შეყრა და ტყუილი. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, ასევე მთავარი, არის ის, რომ ამ სახელმწიფო დეპარტამენტი მკაფიოდ მიუთითებს მთავრობას, რომ გამოსავალი მოძებნოს იმ მოლაპარაკებიდან, რომელიც ოპოზიციასთან წარმოებს და გამოსავალი ნიშნავს იმას, რომ მან უნდა ხელშესახები წინადადებით წარდგეს საზოგადოების წინაშე იმისთვის, რომ ეს მისაღები იყოს და საერთო ფართო კონსენსუსის საგანი გახდეს. იქ არის ღია მკაცრი განცხადებები და მოწოდებები და ფაქტიურად ის, რომ თუ ივანიშვილი გააყალბებს არჩევნებს და ასე გააგრძელებს, რა თქმა უნდა, მისი ლეგიტიმაციის საკითხი დადგება. ეს არის პირდაპირი განცხადება. ეს აღარ არის Wall Street Journal, რომელსაც რიგით გაზეთს ეძახიან ჩვენთან უკვე. ეს არ არის კერძო თითოეული კონგრესმენები, რომლებსაც ვიღაც კონგრესმენებს ეძახიან. ხო, ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტი. არ არის გამორიცხული ოცნება მახსენას, რომ ვიღაც ან რაღაც სახელმწიფო დეპარტამენტი აცხადებს ამას. ანუ სრული იგნორება არის, ეს არის რაღაცა აი ჩაკეტილობის, სიყრუის სიმბოლო გახდა უკვე ქართული ოცნება. ლამის სექტანტები არიან უკვე. ახალი რელიგია დააარსა ბიძინა ივანიშვილმა, რომლის ღვთაებაც თვითონ არის და პირველი ქურუმიც ალბათ ყველაფერი თვითონ არის. მრევლი ყავს. ვაშინგტონიდან გრძელდება ზარის რეკვა არსებული რეჟიმის წინააღმდეგ. აღნიშნული განცხადებაც მითითებულ კონტექსტში ზის. თუმცა მე ახლა უგზავნე წერილს ჩემს ძველ მეგობარს, სახელმწიფო მდივანს, ამერიკული საგარეო პოლიტიკის ლიდერ მაიკ პომპეოს, იმის თაობაზე, რომ დღეს დიპლომატიის დრო არ არის და არავითარი მისასალმებელი ტალღა სასამართლო ხელისუფლებაში ჩვენთან არ ყოფილა და ამ ტალღით მოსულმა მოსამართლეებმა პოლიტიკური პატიმრები გააჩინეს, რეპრესიები მოაწყვეს და მზად არიან საკუთარი ოჯახის წევრებიც კი დაკლან, თუ ამას დავალებს პატრონი. შესაბამისად არის პერიოდი, როცა დიპლომატიური ტექსტები საჭიროა და მე მესმის მთლიან სახელმწიფო დეპარტამენტის, მაგრამ არის ჟამი, როდესაც საჭიროა აქტიური მხარდაჭერა და ეს მხარდაჭერა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილის მილიარდები დაექვემდებაროს ფინანსურ სანქციებს და ის ისე უნდა დარჩეს მშიერი და უფულო, როგორც დატოვა მოტყუებული და გადაგდებული მთელი საქართველო.
ძალიან საგანგაშო არის, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთმანეთის მიყოლებით არის განცხადებები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებას, როდესაც ლაპარაკი არის, რომ უნდა გამტკიცდეს კანონის უზენაესობა, როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ აუცილებელია ერთგულება პოლიტიკურად მიუკერძოებელი სასამართლოს და პოლიტიკურად მიუკერძოებელი პროკურატურის მიმართ, ეს ლაპარაკობს იმაზე, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლოც და პროკურატურაც არის პოლიტიკურად მიკერძოებული, რაც უკვე ქვეყნის დემოკრატიულობის კითხვის ნიშანს კი არ სვამს. ერთნიშნულოვნად ამბობს, რომ ქვეყანა, სადაც სასამართლო და პროკურატურა არის პოლიტიკურად მიკერძოებული, არ შეიძლება იყოს დემოკრატიული სახელმწიფო. ეს არის განგაში. უბრალოდ თუ გაიგონებს ამას ხელისუფლება, მაგრამ ხელისუფლება ეხა ქუჩაში და პარლამენტს არ ვერ ხედავს კრიზისს და ამას როგორ გაიგონებს პოლიტიკური წევრები აცხადებენ, რომ ეს განცხადება იყო მათი მხარდამჭერი, ისინი ვერ ხედავენ კრიტიკას. ამ განცხადებაში, მის როგორც ინგლისურ, ასევე ქართულ ვერსიაშიც და შესაბამისად გეტყვით იმას, რომ აქ საუბარი არის დემოკრატიული, ჩვენი ხელისუფლების ამბიციური დემოკრატიული დღის წესრიგის შემდგომ გამტკიცებაზე და გაგრძელებაზე. ეს არის, როგორც იცით, რეფორმები არ არის ეს ერთჯერადი პროცესი. პროკურატურა არ იყოს პოლიტიკურად მიკერძოებული, არანაირი მიკერძოებულა დიდი ბოდიში რა, იქ წერია, რომ განამტკიცოს ტერმინი, რაც არ ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულ მომენტში ჩვენ გარკვეულ რამე პრობლემასთან ან მიკერძოებასთან რო გვაქვს საქმე, ეს არ ნიშნავს ეს განცხადება ამას. პირიქით, აქ საუბარი არის ამ კუთხით შემდგომი ნაბიჯების გადადგმაზე. ათია გოგსაძე საუბრობდა იმის შესახებ, თუ რა შეფასებები მოჰყვა სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გაკეთებულ განცხადებას. და თარგმანში დაკარგული ქართული ოცნება ირაკლი კობახიძის თქმით, მისმა ოპონენტებმა ინგლისური საკმარისად არ იციან და ამტკიცებს, რომ განცხადებაში არანაირი გაფრთხილება ან კრიტიკა არ ყოფილა, არამედ პირიქით ივანიშვილის გუნდის მიღწევებზე იყო საუბარი. როცა ამბობდი, რომ არასწორად ითარგმნება, სწორედ ეს არის არასწორი ითარგმანია პოლიტიკურ პროკურატურაზე და არის პოლიტიკურ სასამართლოზე. აქ არ არის საუბარი, აქ არის საუბარი, რომ უნდა გააძლიეროს საქართველოს ძალისხმევა იმისათვის, რომ არ იყოს არანაირად, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი მიკერძოება პროკურატურის სასამართლოში. პოლიტიკური გავლენის გათავისუფლება ვერ წაიკითხეთ ბატონო ირაკლი, არ წერია? ესეც არასწორად თარგმნეს. გაძლიერება წერია აქ ტერმინი, გააძლიეროს ძალისხმევა, რომელიც დაკავშირებულია იმასთან, რომ არ იყოს მიკერძოებული არც პროკურატურა და არც სასამართლო. არც იმაზეა საუბარი, რომ დღეს არის მიკერძოებული პროკურატურა ან სასამართლო, არც სხვა რამეზეა საუბარი, არც დაჟინებაზე არ არის საუბარი და არც დაუჟინებელ მოთხოვნაზე. ზუსტად ვიცი, რომ ჩვენს ოპონენტებსაც შეუძლიათ ამ განცხადების სწორად საკითხვა, უბრალოდ სხვანაირად წარმოაჩენენ, და ძალიან კარგად იციან, რომ ეს განცხადება რეალურად არის მხარდამჭერი განცხადება. ტროლების დაფინანსებაში მხილებული ქართული ოცნება დეზინფორმაციასთან ბრძოლას იწყებს და მედიის შემზღუდავი ახალი კანონის მიღებას გეგმავს. განცხადება დღეს ირაკლი კობახიძემ გააკეთა. Facebook-ის სკანდალის შემდეგ ივანიშვილის გუნდმა თავისუფალ სიტყვაზე უკვე მეორე იერიში მიიტანა რამდენიმე დღის განმავლობაში. მანამდე კომუნიკაციების კომისიამ ხელისუფლების მხარდამჭერი მედია ექსპერტები გააერთიანა და კრიტიკული ჟურნალისტების კრიტიკა დაავალა. ნინო სამყურაშვილი ცდილობს გაარკვიოს რა მოტივაციით აპირებს მართველი გუნდი გაამართლოს მედიაზე დაწესებული ახალი შეზღუდვები. ნინო გისმენთ. დიახ, დეზინფორმაციასთან ბრძოლას როგორც ჩანს იწყებს ქართული ოცნება, ასეთი არის ყოველ შემთხვევაში მათი ოფიციალური განცხადება. დღეს ამაზე პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძეც თაუბრობდა. ირაკლი კობახიძე ამბობდა რას, რომ დეზინფორმაცია არ არის მხოლოდ პრობლემა Facebook-ის და ეს პრობლემა არსებობს საქართველოში სხვა მედია საშუალებებშიც და განსაკუთრებით ტელევიზიებში და ამ მიმართულებით აქტიურად ქართული ოცნება იმუშავებს. კანონპროექტი მართლაც საკანონმდებლო ორგანოში შესულია, მაგრამ ეს კანონპროექტი შევიდა იმ დროს, როდესაც იყო საგაზაფხულო სესია, უკაცრავად საშემოდგომო სესია და მმართველი პარტია მას არ დაბრუნებია და როგორც ჩანს უკვე საგაზაფხულო სესიიდან, ანუ მომავალი წლიდან მმართველი პარტია აპირებს, რომ აქტიურად ამ კანონპროექტს დაუბრუნდეს და დღეს ამაზე განაცხადი გააკეთა ირაკლი კობახიძემ. კანონპროექტების პაკეტი არის პარლამენტში ინიცირებული, რომელიც ეხება სწორედ დეზინფორმაციის თავიდან აცილებას და ეს ეხება როგორც ეს ეხება ამაზე მსჯელობა გაგრძელდება, არის კანონპროექტი ინიცირებული სხვადასხვა სივრცეში. მარტო Facebook-ი ხო არ არის პრობლემა. პრობლემა არის ასევე თუნდაც სატელევიზიო სივრცე და ტელევიზიო სივრცეზე რას გულისხმობთ ბატონო ირაკლი? როდესაც კონკრეტული ტელევიზია დედასაგენებს ფაქტებზე დაფუძნებით დედასაგენებს სხვას. და ეს რას ნიშნავს? მე თქვენ გეკითხებით.
რას ნიშნავს დედას რო აგინებს უნდა აიკრძალოს ეს ტელევიზია? ჩემი აზრი არის ის, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია წამოიწყეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა. მათ ქვეს რომ ტყუილების გავრცელება და შეურაცხყოფა არის არ ჯდება გამოხატვის თავისუფლებაში, მოდით ვიმშველოთ ამაზე, ოღონდ არა მარტო Facebook-ში, არამედ ნებისმიერ სივრცეში. არასამთავრობო ორგანიზაციებსაც აქვს მნიშვნელოვანწილად ეს შენიშვნები, რომ ხშირ შემთხვევაში სწოდავენ პოლიტიკოსებიც და მედია საშუალებებიც არასწორი, არამართებული ინფორმაციის გავრცელებით, რასაც საკმაოდ სერიოზული ზიანი მოაქვს ზოგადად პოლიტიკური ველისათვის და საზოგადოებრივი ყოველდღიური ცხოვრების. ეგ არ ვიცი კონკრეტულად მე არ. ალტერნატივა უნდა იყოს მედიის ეთიკის, როგორც სამართლებრივ ჭრილში? მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ შეეხება გამოხატვის თავისუფლების ნებისმიერი ფორმით, ან რაიმე ფორმით შეზღუდვებს ქვეყანაში. ამას ჩვენ ძალიან უნდა გავუფრთხილდეთ და ერთი ძალიან საყურადღებო საკითხი არის. Facebook-ი თავის განცხადებაში ამბობს, რომ მან ეს გვერდები გააუქმა არა იმიტომ, რომ მასში გამოხატული მოსაზრებები არ მოეწონა ან არ ეთანხმებოდა. გააუქმა იმიტომ, რომ ეს იყო კოორდინირებული საზოგადოების შეცდომაში შემყვანი აქტივობა და ეს იყო შენიღბული სხვა ადამიანების ხვების მაგივრად საუბრობდნენ. ეს იყო აქ მთავარი. ამიტომ ჩვენ თუ და მართველი გუნდი თუ ამას უპასუხებს რაიმე რეგულაციების დაწესებით, ეს იქნება უბრალოდ თავის მოტყუება ამ შემთხვევაში. დეზინფორმაციის სახელით, როგორც ჩანს, ქართულმა ოცნებამ აქტიურად დაიწყო შეტევა მედიაზე, იმისათვის, რომ დაუწესოს ცენზურა მედიას და დაიწყოს მისი კონტროლი. ასეთი არის დღეს განცხადებები მედია ექსპერტების. მედია ექსპერტები საუბრობენ იმაზე, რომ ერთი იქნება ალბათ საკანონმდებლო ნაწილი და მეორე არის ის, რასაც აპირებს კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისია. მარეგულირებელი კომისია აპირებს, რომ მისმა მედია აკადემიამ დაიწყოს ახალი ონლაინ პლატფორმა და ეს იქნება მედიის კრიტიკა. ამ ყველაფერს მედია ექსპერტები უწოდებენ იმას, რომ ეს იქნება ცენზურის კომიტეტი, როგორც ეს ხდებოდა საბჭოთა კავშირში და აქედან გააკეთებენ ყველაფერს, რომ მედია იყოს გაკონტროლებული და მედიაზე იყოს ცენზურა იმ მედიაზე, რომელიც ხელისუფლებისთვის არ იქნება მისაღები. ამ განცხადებებს დღეს უპასუხეს კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისიის მედია აკადემიის წარმომადგენლებმა. ისინი ამბობენ, რომ ეს განცხადებები, რომელიც ახლა მედია ექსპერტების მხრიდან კეთდება, ერთადერთი მიზანი აქვს, რომ მოახდინოს დისკრედიტაცია კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისიის და ამ პროექტის რეალურად ეს მათი თქმით არის სულ სხვა პროექტი და მხოლოდ იქნება აქ მედია კრიტიკა და არაფერი შეხება მას ცენზურასთან არ ექნება. კომუნიკაციების კომისია და მისი მეთაური ბექაური დიდი ხანია იღწვიან იმისთვის, რომ მედიას დაუწესონ ცენზურა, სხვადასხვა ფორმით აპირებენ ამას და სხვადასხვა ფორმით ცდილობენ და ახლა რაღაც ინოვაცია შემოგთავაზა, სიმართლე გითხრათ, ცოტა სასაცილოდ მეჩვენება და სერიოზულად ვერც ბრაზდები. იმდენად გასცდა კომუნიკაციების კომისია თავისუფლება მოსილებას და უკვე ისეთ მინდორში გადავიდა, სადაც მას არაფერი არ ესაქმება, მედია კრიტიკა არ არის მისი საქმე და სულ დაავიწყდა, რითი არსებობს და რითი იღებს ამხელა ხელფას ბექაური. ჩვენი გადახდილი თანხებით რეგულირების საფასურს ვიხდით, სხვათა შორის ტელევიზიები და ამით იღებენ ისინი ხელფასს და იმისთვის არ იღებენ, რომ რაღაც მედია კრიტიკა და რაღაც ლირიკით დაკავდნენ, მათ კონკრეტული ამოცანა აქვთ, კანონით განსაზღვრული და იმის იქით ისინი არ უნდა მიდიოდნენ. ნუ რაც არის, ამას ვხედავთ ცხადად. ესეთი ინიციატივა წინასაარჩევნოდ ბუნებრივი აბადებს ეჭვებს, მით უმეტეს ინსტიტუციის მხრიდან, რომელიც შერჩევით მიდგომებს იყენებს განსაკუთრებით კრიტიკული მედია პლატფორმების მიმართ. ისინი ვთქვათ, ერთი მხრივ ცდილობენ, რომ რაღაც ჩაიწერონ დასავლეთის თვალში და თითქოს ფეხს უბრალმენ ამას და რეალურად იყენებენ საკუთარი შიდა პოლიტიკური ინტერესებისთვის, იმიტომ რომ მათი სამიზნე პირველ რიგში არის ის მედია, არსებობს ამ ვარაუდის საფუძველი, რომელიც ვთქვათ ხელისუფლების კონტროლს მიღმარი და ეს ბადებს ეჭვებს პირველ რიგში. ეს ეფუძნება ფუნდამენტური ჟურნალისტური პრინციპების დაცვას, როგორიც არის მაგალითად სიზუსტე, როგორიც არის ბალანსი, როგორიც არის მეუკერძოებლობა. ამას ეფუძნება ზუსტად ეს კრიტიკა. მეორეს მხრივ ეს განცხადებები არის უბრალოდ დისკრედიტაციის მცდელობა ამ მეუკერძოებელი ონლაინ პლატფორმის, ვინაიდან თუ მომხმარებელი შევა და აუცილებლად შევა ათასობით მომხმარებელი, ნახავს იქ რა ტიპის პროდუქტი დევს და ეს პროდუქტი არ ისახავს მიზნად არც ვინმეს დისკრედიტაციას და არც ვინმეს დაცენზურებას. ვინაიდან ბუნებაში არც მედია აკადემიას და არც კომუნიკაციების კომისიას მსგავსი ვერკეტი არ გააჩნია, ეს არის პროფესიული
კრიტიკა, რომლის საბოლოო მიზანი არის, რომ ჩვენ მივიღოთ უკეთესი მედია პროდუქტი. როგორც მოისმინეთ, კომუნიკაციების ეროვნული მარეგულირებელი კომისიის მედია აკადემიის წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე, რომ ეს იქნება მხოლოდ პროფესიული კრიტიკა, მაგრამ მედია ექსპერტები დარწმუნებულები არიან, რომ ხელისუფლებამ ეს ყველაფერი ახლა იმისთვის წამოიწყო, რომ სწორედ 2020 წელს, როდესაც იქნება საარჩევნო წელი, რომელიც იქნება ძალიან რთული წელი, გაკონტროლებული იყოს მედია და მედიის წარმომადგენლებზე, რომელიც ხელისუფლებისთვის იქნება მიუღებელი მოხდეს ბულინგი. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა ხელისუფლების ახალ ინიციატივებზე, რეგულაციებში და ახალ რეგულაციებში მოაქციოს ჟურნალისტები და მედია სივრცე. ციხეებში კი ეგრეთ წოდებული მაყურებლები დაბრუნდნენ საპატიმროების კონტროლს, ხელისუფლება კრიმინალური ავტორიტეტების გარეშე ვეღარ ახერხებს. ამის შესახებ საუბარია სახალხო დამცველის მორიგ შუალედურ ანგარიში, რომელმაც 4 დაწესებულებაში არსებული მდგომარეობა გააანალიზა. კვლევა 2019 წლის ივლის-აგვისტოში ჩატარდა. შესწავლილი იქნა 2 ღია ტიპის და 2 დახურული საპატიმრო. აღმოჩნდა, რომ დაწესებულებები გადატვირთულია წესრიგის შესანარჩუნებლად კი ადმინისტრაცია მიმართავს არაფორმალურ მმართველებს. ირკვევა, რომ ეგრეთ წოდებული მაყურებლები პერიოდულად აგროვებენ თანხებსაც და დადგინდა, რომ ციხეებში ადგილი აქვს პატიმრებს შორის ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობასაც. ხოლო მედპერსონალი ციხეებში არ არის საკმარისი რაოდენობით წარმოდგენილი. ომბუდსმენის მთავარი რეკომენდაციაა შეიქმნას შედარებით პატარა ზომის სასჯელ აღსრულების დაწესებულებები. ციხის შიგნით შეინიშნება არაფორმალური მმართველობა, გარკვეული არაფორმალური ლიდერები არიან ისინი, ვინც გარკვეულ საკითხებს წყვეტენ, არის გარკვეული საკითხები, რაც გულისხმობს გარკვეული თანხის შეგროვებას, გარკვეული მატერიალური სიკეთეების შეგროვებას. არაფორმალური მმართველობის შედეგად ჩვენ ანგარიშს მითითებული გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში ამის მიზანი არის, რომ ციხეში გარკვეული პრობლემები არ იყოს, პრობლემური სიტუაციები არ იყოს და მათ მიერ გარკვეულ შემთხვევაში სიწყნარე უზრუნველყოფილი ამ თვალსაზრისით. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენ ამ კუთხით გამოავლინეთ, იყო პერსონალის სიმცირე. იმ დაწესებულებებში, რომელსაც ნახევრად ღია დაწესებულებებზე გვაქვს უფრო მეტად აქცენტი, პერსონალის აშკარა სიმცირე შეინიშნებოდა დაახლოებით 4 სართული, სადაც 1000-მდე პატიმარი იყო, ესე ვთქვათ, იმ ადგილას ბუნებრივია იყო და თითო სართულზე 2 თანამშრომელი. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ტიპის პრობლემების არსებობა მნიშვნელოვნად აუარესებს ზოგადად მდგომარეობას, შესაძლოა ამან წაახალისოს ზოგადად კრიმინალი, მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ თუ სუბკულტურა არის მაღალი, თუ იქ თქვათ ფიზიკური, ფსიქოლოგიური თქვათ ზეწოლის ქვეშ ყოფილიანი პატიმრების ნაწილი, ბუნებრივია მათი ნაწილი შეიძლება მუდმივად იყოს შემდგომში დაკავშირებული რაღაც კრიმინალურ გავლენებთან და ავტორიტეტებთან. ასე რომ ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია დიახაც, რომ სახელმწიფომ ხედველობაში მიიღოს ხელისუფლებამ ეს ანგარიში და ამ ანგარიშის საფუძველზე მნიშვნელოვანი ცვლილებები დაგეგმოს. რამდენად კანონიერად აფინანსებდა ქართული ოცნება ყალბი ახალი ამბების საამქროებს. პროკურატურა უარს ამბობს გამოიძიოს ქართული ოცნების მიერ დაფინანსებული ტროლების საქმიანობა. Facebook-ისა და ატლანტიკური საბჭოს მიერ კონკრეტული მტკიცებულებების წარმოდგენის მიუხედავად, მთავარი საგამოძიებო უწყება დანაშაულის ნიშნებს ვერ ხედავს. არასამთავრობო ორგანიზაციების აზრით კი სახეზეა სულ მცირე სისხლის სამართლის კოდექსის 7 მუხლის დარღვევა. მათ შორის უკანონო შემოსავლის ლეგალიზება, თანხების მითვისება, გაფლანგვა და უკანონო შემოწირულობა. ნორმალურ ქვეყანაში გამოძიება იმ დღეს ხომ დაწყებული იყო, როგორც კი Facebook-მა გააუქმა 400-ზე მეტი აკაუნტი ბიძინა ივანიშვილის ტროლების, თუმცა ეს ხდება ნორმალურ და განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებში. ისეთ ავტორიტარულ სახელმწიფოში, რომელსაც ქმნის ბიძინა ივანიშვილი, რა თქმა უნდა, ასეთი გამოძიება არც დაიწყება და როც დაიწყოს გამოძიება, არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ რამე შედეგამდე გავა. ხომ ეს შეგახსენებთ, რომ რამდენიმე თვის წინ ოპოზიციამ პირდაპირ მიუთითა პარლამენტის გვერდით მდებარე შენობაში, სადაც იყო ოფიციალურად გახსნილი ტროლების ფაბრიკა ივანიშვილის. მაგრამ რა მოყვა ამას? ხო, არაფერი, არც გამოძიება დაწყებულა, ყოველ შემთხვევაში არაფერი არ გარკვეულა. არც არავინ არ ველოდებით, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში საბიუჯეტო თუ შავი ფულის ამხელა რესურსის ხარჯვას ვინმე რეალურად გამოიძიებს, მაგრამ ეს უარი პროკურატურის მხრიდან კიდევ ერთი დასტურია, პირიქით მტკიცებულებაა, რომ ნამდვილად ბიძინა ივანიშვილი და მისი მთავრობა იყო ყალბი ინფორმაციის გავრცელებით დაკავებული. მე დიდია ჭუმაკრო იქ არის მათ შორის ჩვენი გადასახადის გადამხდელების ფული დახარჯული. მინიმუმ ეგ არის გამოცდილებელი სხვა რაღაცებს თავი დავანებო, თუმცა არასამთავრობო სექტორი ამბობს, რომ იქ რამდენიმე მუხლი 5-ზე თუ 7 მუხლის დარღვევაზე შეიძლება იყოს საუბარი. რასაც ვერ გამოურიცხავთ ერთ შემთხვევაში, მაგრამ ამ პროკურატურამ რა უნდა გამოიძიოს კარგით.
ჩვეული პოლიტიკური ინსტრუმენტია. ვიზაც მიაქცევენ, იმისკენ მიექცევა, თორე სხვა არაფერს არ აკეთებენ. ყველაზე მეტი ტროლი ბოტი ეს არის ნაციონალური მოძრაობა და მისი შენაერთება. არანაირი გამოძიება, ის გამოძიება უნდა დაიწყოს. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ 7 სისხლის სამართლის Facebook არის თავისუფალი სივრცე, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოხატოს თავისი შეხედულება ამა თუ იმ ფორმით. Facebook არის თავისუფალი სივრცე, ვერც ნაციონალური მოძრაობა და ვერც მისი დანაყოფები ვერ შეზღუდავს. მთავარში გასული ექსკლუზიური ინფორმაცია დღეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დაადასტურა და თქვა, რომ უმსხვილეს ნავთობ კომპანია ლუკოილში ნამდვილად მუშაობდნენ მისი გამომძიებლები. ამოღებულია ფინანსური დოკუმენტაციის დიდი ნაწილი, რაც ეძებდნენ სამართალდამცველები რუსული კომპანიის ქართულ ფილიალში, გამოძიება საიდუმლოდ ტოვებს. მთავარი არხის ინფორმაციით კი საქმე ეხება ყალბი აქტივების გზით ბიუჯეტიდან რამდენიმე ასეული მილიონი ლარის დაკარგვას. ლუკოილს წლების განმავლობაში ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე აკონტროლებდა, რომელსაც სხვადასხვა წყაროები ასევე ასახელებენ დღგ-ს თაღლითური სქემის მფარველად. ხელჩართული ჩხუბი თბილისის საკრებულოში ოპოზიციასა და მმართველგუნდს შორის დაპირისპირების მიზეზი შენობაში ერეკლე კუხიანიძის გამოჩენა გახდა, რომელიც დღეს გარემოს დაცვის კომისიის სხდომაზე მივიდა. ოპონენტების აზრით სკანდალური და მოღალატეობრივი განცხადებების შემდეგ კუხიანიძის ადგილი საკრებულოში აღარ არის. ლევან ხაბეიშვილის რეპლიკები კი მიუღებელი აღმოჩნდა ქართული ოცნების დეპუტატ გიორგი დოხტურიშვილისთვის. შეკამათება საბოლოოდ ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. უმრავლესობა ოპოზიციის პროვოკაციებზე საუბრობს. თავის მხრივ იმუქრება ერეკლე კუხიანიძეც, ვისი თქმითაც ის უსამართლოდ გარიცხეს ქართული ოცნებიდან და ყველაფერს თავის დროზე ბიძინა ივანიშვილს მოუყვება. ბიჭო კი არა გამოდი ბიჭოს განახი ბიჭო დიელაპარაკე ვისაც გინდა ბიჭო ეს რა აბა რა უნდა და რა გინდა საკრებულოში ნუ მიყვირი ხარ მე შენ ეხლა მოხვედი ბიჭო ბიჭოთი ნუ მელაპარაკე შეუძრდელო თორე კი არა განახი ბიჭო შენი უზრდო შენ ბიჭო შენი ამო შეუძრდოს განა ოხე ბაჭაკებო თქვენ კაი სო სადაც გრძელდება ნაციონალური მოძრაობის აი ესეთი აი ამ ზონდერ ერთ-ერთი მატრაბაზის აი ესეთი გიჟური გამოხტობები, რომელიც ცდილობს რომ ფსიქოსში შეიყვანოს ქვეყანა, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეგ არ გამოუვა. არ დატოვებთ მანდატს. არა. რამდენჯერაც არ უნდა მკითხოთ, გეტყვით არა. ლევან ხაბეიშვილს არ მიეცემა საშუალება და შესაძლებლობა სხდომების ჩაშლის, ჩემი თანაგუნდელების შეურაცხყოფის, რამდენჯერაც ის ამის მცდელობას ჩამდეს, იმდენჯერ მიიღებს ადეკვატურ პასუხს. მედროვეობის კლასიკური მაგალითია, მაგალითად გიორგი დოხტურიშვილი, რომელიც იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი 2012 წლის არჩევნების დროს, მართლა გულწრფელად ვამბობ, პლაკატს ხელიდან ვერ გააგდებინებდით ამბიც 5 ნომრისას და დღეს არის ქართული ოცნების ზონდერი და გავრილოვის, მინი გავრილოვის, აი კუხიანიძის დამცველი. ზადوار მათ შორის ფიზიკურად მომიწიოს ამ ადამიანებთან, აი ამის გამო დაპირისპირება. დღეიდან თამბაქო კიდევ 20 თეთრით გაძვირდა. მიზეზი კი აქციზის 52%-ით მატებაა. სიგარეტის იმპორტიორები ფასების შემდგომ გზრდასაც აანონსებენ, მიზეზი კი ისევ გადასახადების ზრდა არის. უნდა ითქვას, რომ თამბაქოზე დაწესებული აქციზის მკვეთრმა მატებამ წელს ბიუჯეტს პრობლემებიც კი შეუქმნა და წლევანდელ ბიუჯეტში 300 მილიონ ლარამდე თანხის დანაკლისი წარმოიქმნა. მალბორო ყველა სახეობა წითელი, თეთრი, გოლდი, შავი, კომპაქტი. პარლამენტის ყველა სახეობა სილვერი ნაითი აქვს. რეზერვი, ჩესტერფილდი, ფილიპ მორესი. ყველაფერს დაემატა 20 თეთრი. რამდენით გაძვირდა? 20 თეთრით. 20 თეთრით. დღეს გაძვირდა, ხო? კი. ფილიპ მორისი მხოლოდ თუ ფილიპ მორისის წარმოებული ყველა სიგარეტი? ყველა სიგარეტი, პარლამენტი, მალბორო, ელემი. და რა არის გაძვირების მიზეზიო რა? არ ვიცი. დღეს გაძვირდა სიგარეტები, პარლამენტი, ფილიპ მორისი, ჩესტერი, მალბორო 20 თეთრით. ხო, რატომ გაძვირდა ხო არის თუ გაქვთ ინფორმაცია? მომწოდებელმა რა გითხრათ, ანუ რა იყო გაძვირების მიზეზი?
15 წლის მოზარდზე ზეწოლას პოლიციის განყოფილებაში ახორციელებდნენ რამდენიმე სამართალდამცველები, რომელთაგან ბრალი მხოლოდ ერთს წაუყენეს. გარდაცვლილი მოზარდის ძმა კიდევ ერთხელ აყენებს იმ პოლიციელების პასუხისმგებლობის საკითხსაც, რომლებიც ჩოლოიანთან ერთად დაკითხვებს აწარმოებდნენ, ემუქრებოდნენ და სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ მოზარდს. გარდაცვლილის ძმა და მისი ადვოკატი აცხადებენ, რომ საკითხი ამოწურული არ არის და უნდა გაგრძელდეს ყველა დამნაშავე სამართალდამცველის გამოვლენა და ისინი პასუხისმგებაში უნდა იქნენ მიცემულები. რომ ვერ უმტკიცებდნენ ასე ვთქვა და თვითონაც არ აღიარებდა, როგორც ვიცი, დაიძაბნენ, ანუ ჩემი ძმაც უკვე საკმაოდ ხმამაღალი ტონით პასუხობდა და ისიც აგრძელებდა მუქარას. კიდევ იქ მჯდომი ერთ-ერთი პოლიციელი ადგა და ჩემ ძმას შეურაცხყოფელი სიტყვებით მოიხსენიებდა, დედის თვალწინ. ეხლა ვერ იხსენებს სახეებს ესე, მაგრამ შესაძლოა თუ ნახავს, ამოიცნოს. ოჯახის მთავარი მოთხოვნა ამ ეტაპზე არის იმ პირების დაკავება, რომლებიც უშუალოდ იღებდნენ მონაწილეობას ამ პროცესში. მიდის მოკვლევა და გამოძიება სკოლამ რა წვლილი შეიტანა ამაში. თუმცა ჩვენებიდან 18 დეკემბრის მდგომარეობითაც გავიცანეთ, რაც დაემატებოდა. ჩვენი პრიორიტეტი რა თქმა უნდა არის, სკოლამ უშუალოდ გამოძიებამ, განყოფილებამ რამდენად დააღვია თავისუფლებები. რადგანაც რომს დადგინდეს სხვადასხვა სახის, თუნდაც დანაშაული სკოლის მხრიდან და მსგავსი მტკიცებები მიეწოდებინა, პრობლემა შეიქმნა ლუკას მიმართ უშუალოდ განყოფილებაში და განყოფილებაში მიდიოდა მასზე ძალადობა და იძულება. ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩაზე 36 წლის ქალის ცხედარი იპოვეს. თვითმხილველებმა ადგილზე საასწრაფო დახმარების სამსახური გამოიძახეს, თუმცა ექიმებს გოგონა გარდაცვლილი დახვდათ. არსებული ინფორმაციით ამ ქუჩაზე გარდაცვლილსა და მის დას ბინა ჰქონდათ ნაქირავები. თუმცა რა გახდა ამ ტრაგიკული შემთხვევის მიზეზი უცნობია. წინასწარი ინფორმაციით გარდაცვლილს სხეულზე ძალადობის კვალი არ აღენიშნება. ცხედარი ექსპერტიზაზეა გადასვენებული. შემოვიდა გამოძახება, ბრიგადა ძალიან სწრაფად მივიდა ჭავჭავაძის 71 ნომერში. ადგილზე ბრიგადას დახვდა ახალგაზრდა გოგონა გარდაცვლილი. ძალადობის ნიშნები არ ჰქონდა. ოლიმპიურ სასახლეში დასრულდა ბრიფინგი, სადაც ჟურნალისტებს კალათბურთის ფედერაციისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლებმა ის გარანტიები წარუდგინეს, რომლებიც მათი აზრით ავტორიტეტულ ორგანიზაცია ფიბას დაარწმუნებს, რომ თბილისი შეძლებს უმასპინძლოს ევრობასკეტს. დავით ერაძე, ჩვენი კორესპონდენტი ესწრებოდა ამ ბრიფინგის პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, რამდენად დამაჯერებელი აღმოჩნდა სპორტის სამინისტროს არგუმენტები და პოზიცია ოლიმპიური სასახლის რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით? ალბათ დამეთანხმებით, რომ რამდენად სარწმუნოა ის არგუმენტები, რომელიც დღეს ჟურნალისტებს წარუდგინეს, ნაკლებად საინტერესოა იმასთან შედარებით, თუ რამდენად სარწმუნო იქნება ეს არგუმენტები უკვე მარტში თბილისში ჩამოსულ ფიბას დელეგაციისთვის. მთავარი რა თქმა უნდა, მარტში რამდენად შეძლებს ქართული მხარე ფიბა დაარწმუნოს, რომ ქართული მხარე მზად არის ჩაატაროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეჯიბრი აქ თბილისში. რა თქმა უნდა, ჩვენ დავინტერესდით ამ გარანტიებით და სპორტის ministris მოადგილემ შალვა გოგოლაძემ ჩვენთან საუბარში დაადასტურა, რომ უკვე იანვარში ჟურნალისტებისთვის მოხდება სპეციალური პრეზენტაცია და ჩვენ გაგვაცნობენ იმ საორგანიზაციო კომიტეტს, რომელიც ვალდებულებას აიღებს, რომ ყველაფერი იყოს მტკიცედ გაწერილი ფიბას მკაც მოთხოვნებთან შესაბამისობაში. იმ სტანდარტებითაც ნაშენებული იყო ახალი, ამ კუთხით საქართველოს ზოგავს 100 მილიონ დაახლოებით 100 მილიონ ლას და იღებს იგივე სპორტის სასახლეს, რაც იგეგმებოდა ახალი მშენებლობის ნაწილს. იმათ წარედგინებათ სრული გეგმა თავიდან ბოლომდე ვადებში გაწერილი, დღეების და საათების გაწერილი, თუ როდის დაიწყებს მშენებლობას მშენებელი, როდის დამთავრდება არქიტექტურული ნაწილი და როდის დამთავრდება საბოლოო ჯამში და როდის მიიღებს უკვე ტესტ მატჩებს ახალი სპორტის სასახლე. დიახ, ის რომ ფიბა საკმაოდ მკაცრი იქნება საკუთარ მოთხოვნებში ჩვენთან საუბარში დაადასტურა კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტმაც და საინტერესო დეტალი, რომელიც ჩვენთან ნაკრების ერთ-ერთმა ყოფილმა მოთამაშემ და ლიდერმა მანუჩარ მარკოიშვილმა გააჟღერა, ფიბა იქნება განსაკუთრებულად მკაცრი საქართველოსთან მიმართებაში, ვინაიდან ჩვენმა ქვეყანამ ევრობასკეტის ჩატარების უფლება მიიღო ძალიან მკაცრ კონკურენციაში და ჩატარების სურვილი ჰქონდათ ისეთ ქვეყნებს, რომლებიც უკვე დღესვე მზად იყვნენ ევრობასკეტისთვის ემას პინძლად, ვინაიდან მათი ინფრასტრუქტურა მთლიანად უკვე გამართულია და ჩვენ შეგვიძლია ამ მანუჩარ მარკოიშვილის ეს მოსაზრება პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. მათ აქვს დაგეგმილი პირველი ვიზიტი, ეს იქნება 2020 წლის მარტის თვეში და ისინი თავის თვალით დარწმუნდებიან ყველაფერ აი მშენებლობის პროცესის კონკურს მიადევნებენ, ამ ყველაფერს მათი მხრიდან
ხშირი ინტენსივობით იქნება სტუმრობა, მონიტორინგი ამ ყველაფერზე და ჩვენთან ერთად ყველა ერთად ვნახავთ, როგორც დაანონსდა დღეს უკვე იანვრის თვეში დაიწყება მშენებლობა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველას ერთად მონდომებით მივალთ იქამდე, რომ FIBA სტანდარტების შესაბამისი დარბაზი 2021 წლის ზაფხულის თვეში დამთავრდება. ძალიან დიდი გამოცდის წინაშე ვარ და იმედია რომ ეს ყველაფერი კარგად ჩატარდება. FIBA ძალიან მომთხოვნი იქნება იქიდან გამომდინარე რომ სანამ ჩვენ ამის უფლებას მოიპოვებთ ძალიან ბევრ ქვეყანას ჰქონდა პრეტენზია და რომ მოიპოვეთ მის შემდეგაც ძალიან ბევრმა უკმაყოფილება გამოთქვა არ იყვნენ კმაყოფილი იმის გამო რომ საქართველოში უნდა ჩატარებულიყო და რა თქმა უნდა არა მარტო FIBA-სგან ევროპის მხრიდანაც ძალიან დიდი ზეწოლა იქნება და ყველა დაელოდება აბლაის იმის რომ ესე თითით საჩვენებელი გავხადოს. დიახ, როგორც მოისმინეთ, საკმაოდ მკაცრი იქნება FIBA იმ თავის შეფასებებში და არც თუ ისე დიდი დრო რჩება ამ შეფასებების, პირველი შეფასების მოსმენამდე, თუმცა მანამდე მთავრობამ უნდა უზრუნველყოს იმ სამუშაო ჯგუფის შექმნა და როგორც ასევე ეს მოისმინეთ, ეს უკვე იანვარში მოხდება. ეს დავით ერაძე იყო. გორის 2020 წლის ბიუჯეტი ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე დაამტკიცეს. ერთმანეთს ოპოზიციური ფრაქცია ძლიერი გორის და ქართული ოცნების წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. უმცირესობის აზრით ბიუჯეტი არ არის სოციალურ საკითხებზე ორიენტირებული. ოპოზიციამ დღეს გორის მერს სოციალურად დაუცველების სიაც მიუტანა და შეახსენა, რომ ხალხი ახალ წელსაც კი უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობს. დაპირისპირება უმრავლესობის მიერ წინასხმაზე ჩაგდებულ საკითხს მოჰყვა. ოპოზიციას სურდა ერთ-ერთი სკვერისთვის გორში ქვეყნის პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას სახელი მიენიჭებინა. ამ საკითხზე დისკუსიამ კი ოცნების ერთ-ერთი დეპუტატი გააღიზიანა. ჩვენთან უხარ ზვიადის ხერბაზე პირი გამოიწერეთ, გაიგეთ. მოახსენეთ, მუიმაზას მანიპულირებთ, მაგრამ მოქალაქეთა კავშირიდან მოდერნიზებას შეგეძლოთ აქამდე დაგეკრიათ. იყო მოქალაქეთა კავშირის თანამდებობა უბრალოდ რა. აქვე გაგახსენეთ, რომ უჩისტები. როცა გუგუტიათ კარში ოკუპანტები გადმოდიოდნენ, კოტე თავზარაში მოგვაყოლეთ. დასასვენებლად იყო დასული. თავზარაში სახელი მოახსენეთ. ივლინებაში ვარ. მანიპულაცია გააკეთა ზვიადის სახელით, რომ ვითომ ზვიადის სახელს არ ათქმევენ რომკაცას იმას და ნუ ახსენებთ მე გეკუთხარ. არ მინდა ეგეთი ადამიანი ახალგაზრდებს აი ჩემთვის ძალიან ძნელი იყო მაგათმა რო ახსენებს პრეზიდენტი და იმის სახელის მანიპულირება და ეს არის ოცნება ახდენილი კონსტანტინე თავზარაშვილის თავზე გასულობა ახალ წელს ჩვენ მივწერეთ წერილი და ვკითხეთ რომ ეხმარება თუ არა სოციალურად დაუცველებს ან უსახლკარო ადამიანებს რაიმე სასაჩუქრე პაკეტით ან ფულადი თანხით პასუხი მოგვივიდა უარი რომ არ არის დაგეგმილი. არ შეიძლება რომ სოციალურ პროგრამებზე არ იყოს ორიენტირებული. იმიტომ რომ ჩვენ ამისთვის 2019-ში, 2020-ში ეს გვაქვს პირდაპირ გვაქვს ჩადებული და შეუძლია წაიკითხონ. იმაში ჩადებულია თუ არა ეს სოციალური პროგრამები. ვიდეო მტკიცებულებები წარადგინა ბრალდების მხარემ დღეს 12 დეკემბერს პარლამენტთან დაკავებულთა პროცესზე. დაცვის მხარემ მოითხოვა, რომ დასაშვებად არ ცნოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო მტკიცებულებები, რომელიც სხვადასხვა ტელეეთერში გასული კადრების ერთობლიობას წარმოადგენს. მხოლოდ დაკავება ჩანს ამ ვიდეო მასალაში და არ ჩანს ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. სამხრე კამერების ჩანაწერები შინაგან საქმეთა სამინისტროს კი დღევანდელ პროცესზეც არ წარმოუდგენია. დაცვის მხარემ ასევე მოითხოვა პარლამენტის შენობის გარე პერიმეტრზე დამონტაჟებული კამერების ჩანაწერებიც. დღეს 6 პირის საქმე განიხილეს, ყველა მათგანი 12 დეკემბერს პარლამენტთან აქციაზე დააკავეს, როდესაც ისინი მოუწოდებდნენ საკანონმდებლო ორგანოს არ დაემტკიცებინა უზენაესი სასამართლოს ახალი მოსამართლეები. შეუძლებელია თუნდაც იმ ვიდეო სერიალში რაც წარმოადგენს უმრავლესობა გიორგი ვაშაძის დაკავების კადრები და რატო არ ვიცი რომ ამოიცნოს ადამიანებს საკუთარი თავი რაღაც არის გააყურეთ მეუბნება რომ ეს ახაც თქვენ ეს არის ახაც თქვენ ამიტომ მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება გადაიდო საფრთხეების ხდომა და დაევალა მათ რომ მოიტანონ იმ სამხრეთ კამერების ჩანაწერი ვიცით ყველა რომ სამხრეთ კამერების ჩანაწერი არ აქვს მნიშვნელობა 1 წუთიანი 2 წუთიანი თუ რამდენიც არ იყოს სერვერზე ინახება შესაბამისად მათ მოუწევთ სერვერიდან ამ მონაწერის მოტანა და იცება იმისა
რომ ჩვენ რაღაც დავარგვით, მაგრამ ამას ვერ გაკეთებით, იმიტომ რომ არანაირი დანაშაული ჩამიგდეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებები და ზოგადად პატრული დღეს არის ივანიშვილის ხელში სადამსჯელო ინსტრუმენტი და საზამსჯელო ოპერაცია ხორციელდება ჩვენ წინააღმდეგ. ეს არის პრაქტიკულად მხოლოდ ხელისუფლების ნება, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც აქტიურად გამოხატავს საკუთარ პროტესტს მშვიდობიანი ფორმით დღეს არსებული სიტუაციის მიმართ, იქნეს რაიმე ფორმით დასჭირდა. მტკიცებულებები, რაც წარმოადგინა ბრალდების ხარემ, ეს იყო მართლა სამარცხვინო, ერთი აბსურდის თეატრი. დღევანდელი სასამართლო გადაიდო იმის გამო, რომ მტკიცებულებები, რაც კი წარმოადგინეს, არსად არ ჩანდა, არსად არ იკვეთება ჩვენი ბრალეულობა. გარდა იმ ვიდეო ჩანაწერებისა, რაც დღეს მაგათმა წარმოადგინეს, ჩვენ მოვითხოვეთ, რომ გარე სათვალთვალო კამერების ჩანაწერებიც იქნეს ამოღებული, სადაც დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი სიმართლე უფრო დადასტურდება და ძალადობა პოლიციის მხრიდან. ირაკლი ოქრუაშვილის დაცვის მხარე დღეს მოწმეთა დაკითხვის პროცესში არ ჩაერთო, განიხილებოდა 20 ივნისის საქმე. ადვოკატის განმარტებით, კითხობის დასმის აუცილებლობა მან ვერ დაინახა, რადგან პროკურატურამ ისეთი მოწმეები წარმოადგინა, რომლებსაც არც კი დაუნახავთ, რა ხდებოდა პარლამენტის წინ 20 ივნისის ღამეს. დღეს დაიკითხა ბრალდების ორი მოწმე, ისინი აქციაზე დაშავებული სამართალდამცველები არიან. როგორც ერთ-ერთმა მოწმემ განაცხადა, აქციაზე ისმოდა სიტყვები „მივაწვეთ და შევიდეთ“. თუმცა კონკრეტული პოლიტიკოსებისგან მსგავსი მოწოდება პირადად მას არ მოусმენია. ბრალდებას 400-ზე მეტი მოწმე ჰყავს, ამ ეტაპზე სულ 20 ადამიანია დაკითხული. ოქრუაშვილის ადვოკატის შეფასებით, აქამდე დაკითხული ვერც ერთი მოწმე ვერ საუბრობს ირაკლი ოქრუაშვილის ბრალეულობაზე და მისი თქმით, ეს პროცესი არის პოლიტიკური ანგარიშწორება. დღევანდელ ხომაზე დაიკითხა ბრალდების მხარის ორი დაზრალებული, მათი საუბრეს 20-21 ივნის თუ რა დროს მიიღეს დაზიანებები ჯგუფური ძალადობრივი მოქმედებების შედეგად. მიუთითეს, რომ ირაკლი ოქრუაშვილი მოუწოდა გარკვეულ პირებს შესაძლებლად საქართველოს პარლამენტში, ასევე მოწმეთა ნაწილმა მიუთითა, რომ ირაკლი ოქრუაშვილს შეხება უნდა უშუალოდ და ირაკლი ოქრუაშვილმა დაძლია მისი წინააღმდეგობა, პოლიციის წინააღმდეგობა, გადაინაცვლა საქართველოს პარლამენტისკენ და ცდილობდა საქართველოს პარლამენტში შეჭრას. დღეს ახლა ეს ყველაფერი სასაცილო იქნებოდა სატირალი რომ არ იყოს, მოიყვანეს ორი დაზარალებული, რომლებიც იდგნენ ჩიტაძის მხარეს, ჩიტაძის ქუჩაზე და საერთოდ არ უნახავთ. შეკითხვის დასმის სურვილიც კი არ გაგვიჩნდა, იმიტომ რომ არც მოწოდება გაუგიათ პროკურორის შეკითხვაზე პასუხი როდესაც გასცა. არც რუსთაველზე რა ხდებოდა საერთოდ არც ის იციან და ჩვენ რატომ მოგვიყვანეს. მე ვუთხარი, იგივე შეკითხვა მაქვს მეც ბრალდების მხარესთან. აქედან გამომდინარე, აი ესეთ უცნაურ ვითარებაში გვიწევს პროცესის გაგრძელება. პეტრე ყუფარაძის უფლებადამცველი სასამართლო გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ადვოკატი მოითხოვს ყუფარაძის გათავისუფლებას ან 2000 ლარიან გირავს. ადვოკატის თქმით, მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულოა ცოტნე გამსახურდიაზე განხორციელებულ თავდასხმაში, რადგან თავად ყუფარაძე პატრონობდა გამსახურდიას სასწრაფო დახმარების მოსვლამდე და თავადაც გაჰყვა მას საავადმყოფოში. ადვოკატი ამბობს იმასაც, რომ ყუფარაძემ ადგილზე მისულ სამართალდამცველებს მომხდარის შესახებ ინფორმაციაც მიაწოდა. ეს ხმა და ის სმა და ეს გაიქცა იქეთ 30 მეტრშია მისი მხედველობის არეში. გაიქცა იქეთ მისი მიახლოება სანამ მივიდოდა ორი პიროვნება გაიქცა. ადგილზე ატყობინეს პოლიციას აგერ არის. ხო მე ატყობდა მას დარეკავდა რომ დანაშაული მოთა. ყუფარაძე თავისი ხელით საკაცეზე აწყვეს ცოტნეს და შეყავს სასწრაფო დახმარების მანქანაში. ყუფარაძის მიმართ ჩვენ აპელაციაში საჩილს შევიტანთ ახლა. ამგვარი ღონისძიება თვლით რომ უკანონო არის. თეთრი სახლის ლიდერს კი ახალ ბრალდებებს უყენებენ. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური ისტაბლიშმენტში დემოკრატიული პარტია უბრალოდ დონალდ ტრამპისათვის ახალი ბრალდებების წაყენების პროცესს დაიწყებს. ცნობილი ხდება, რომ თეთრი სახლის ლიდერს ძალაუფლების ბოროტად გამოყენების ახალ ეპიზოდს ედავებიან, რაც კავშირშია რუსეთის მიერ საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევის მცდელობასთან. რამდენიმე დღის წინ ამერიკის წარმომადგენლობით პალატაში კონგრესმენებმა დონალდ ტრამპის ბრალდებები ოფიციალურად დაადასტურეს და მის იმპიჩმენტს მხარიც დაუჭირეს. თუმცა პრეზიდენტის იმპიჩმენტში საბოლოო სიტყვა უკვე სენატმა უნდა თქვას, სადაც ეს საკითხი კიდევ ერთხელ კენჭისყრაზე უნდა დადგეს.
მოკლეს თავისიანებმა, რადგან უსარგებლო გახდა. ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობას ასე გამოეხმაურა ჩეჩნეთის რესპუბლიკის მეთაური, რომელიც მკვლელობასთან რუსეთის კავშირებს სასაცილოდ მიიჩნევს. რამზან კადიროვის განცხადებით საქართველოს მოქალაქე იყო მკვლელი და ის ტერორისტული აქტების მონაწილე იყო და მისი თქმით ხანგოშვილის ლიკვიდაცია კარგიც კი არის, რადგან უკვე ერთით ნაკლები ტერორისტი დარჩა. გერმანიის პროკურატურის განცხადებით კი 23 აგვისტოს ბერლინში მოკლული საქართველოს მოქალაქის ლიკვიდაციის გამოძიებისას დადგინდა საეჭვო გარემოებები, რაც ამყარებს მოსაზრებას, რომ მკვლელობა რუსეთიდან იყო შეკვეთილი და მართული. კათოლიკეები და მართლმადიდებლური სამყაროს ერთი ნაწილი შობის დღესასწაულისთვის ემზადება. საშობაო მესას ვატიკანში წმინდა პეტრეს ტაძარში რომის პაპი აღავლენს. ტრადიციულად ამ დღეს კათოლიკური სამყაროს ლიდერი მსოფლიოს შობას მიულოცავს 60 ენაზე. შობის დღესასწაულს აღნიშნავენ ბეთლემშიც. ქრისტეს შობის ადგილიდან მორწმუნეებს შობის დადგომას მიულოცავს იერუსალიმის პატრიარქი. საშობაო ღვთისმსახურება წელს პირველად არ ჩატარდება პარიზის ნოტრ-დამის ტაძარში, რომელიც წლევანდელმა ხანძარმა გაანადგურა და იქ სარესტავრაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დავბრუნდებით.